ის მაინც ბრულავს. ღმერთმა ნუქნას გიორგი ჩემო, დავცხრეთ, დავწყნარდეთ და სიცოცხლის დავკარგოთ გემო. გადავივიწყოთ სიყვარულის ძველი ზღაპარი და სატრფოს მხრებზე დაფენილი ლომის ფაფარი არ იყოს ჩვენი შთაგონების თავშესაფარი. ის მაინც ბრუნავს. ღმერთმა ნუქნას ჩემო ძმობილო, დავცხრეთ, დავწყნარდეთ, აღარ ვიყოთ უკმაყოფილო საკუთარ ბედით, უბედობით, ნამოღვაწარით, ყველაფრით, ჩვენში რაც არსებობს, სხვებში რაც არის. ღვინოს ვსვამდეთ და არ გვათროვდეს ღვინო ალალი. სათქმელზე უფრო მეტი გვქონდეს დასამალავი. შეძენის ჟინმა გაგვიქარწმლოს ხარჯვის ხალისი. საკუთარ სახელს ვამჯობინოთ ყალბი ხარისხი, ჩვენი სახლები დავამსგავსოთ სოროსან ბუნაკს და დავივიწყოთ შეძახილი. ის მაინც ბრუნავს, ის მაინც ბრუნავს, მაინც ბრუნავს, ბრუნავს ტიალი. არ მოგვეშალნოს ჩვენც ეს ბრუნვა და ხეტიალი. მუდმივი ქროლვა, არა მალვა, თავის დანდობა, არა დარდისგან მოდუნება, დარდი მანდობა და მუდამ, მუდამ სიახლისკენ სწრაფვა ველური და ჭირსა შიგან გამაგრება რუსთაველური და მტკიცე ქედი, ქედი ძნელად გასაღუნავი და გაჭირვების ჟამს სიცილის შნო და უნარი. და თუ ოდესმე ამ სიცილის დავკარგავთ უნარს, სხვამ დაიძახოს ჩვენს მაგივრად, ის მაინც ბრუნავს. მადლობ.